მოგესალმებინათია. ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს მე რამდენად ხარ უკვე ჩვენთან გააცნობში სტუდია. ფიქრობ რომ სხვადასხვა ამპულაში. რა თქმა უნდა, ფიქრობ რომ წარდგენა იქნება ძალიან ზედმეტი. უბრალოდ ვიტყოდო ძმოთ ყოს ნათია სირაბიძე, თუმცა მაინც ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი ჩემი პროფესიები და მრავალფეროვანი პროფესიებიდან არ შეიძლება რომ არ აღნიშნო, მასობრივი კომუნიკაციის მაგისტრი. ამჟამად კერძო სექტორის ერთ-ერთი საკმაოდ პოტენციური სამშენებლო კომპანიის ჰოლდინგის დირექტორი. კიდევ ერთხელ გამარჯობა. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. რაღაც წინასწარ ხოლმე ეს არ არის საიდუმლო, ადამიანს რო ვიწვევ ეთერში, მაინც ვესაუბრები მეტნაკლებად კორექტურობის ფარგლებში, ვაწვდი ინფორმაციას, რომ რა საკითხებზე გვექნება საუბარი, თუმცა ეს მომენტი შენთან არ მქონია. ვფიქრობ, ჩვენი დიალოგი დღეს ყველაზე განზოგადოებული იქნება და თანამედროვე ძალიან კონკრეტული. მინდა დავიწყო ახალგაზრდა თაობით. როგორ გესმის, რა არის ახალგაზრდა თაობა, ვინ არიან ეს ხალხი? ეს ძალიან განზოგადოებულად რო კითხო. ვინ არის ის, ვინც არის მომავალი თაობა ჩვენი? დავიწყებდი ჩემი სტუდენტებით და აუცილებლად ვახსენებდი ჩემ თინეიჯერ შვილს, რომელთან დაკავშირებითაც ბევრი საინტერესო ზოგჯერ სამწუხარო ამბებიც გადაგხვდენია, მაგრამ მე ვიტყოდი ჩემი დაკვირვებიდან, რომ ახალგაზრდა თაობა არის გლობალურად მოაზროვნე ადამიანები, რომლებიც მე ვფიქრობ უფრო პრაგმატულად აზროვნებენ, ვიდრე თუნდაც ჩვენ ვაზროვნებდით თავის დროს. და რაც ყველაზე მეტად მომწონს, უმეტესობა არის მათგანი მიზანსწრაფული, რაც ასევე ძალიან დასაფასებელია. ანუ უკვე იციან რა უნდა ცხოვრებაში, უკვე იციან რას გააკეთებენ, უკვე აქვთ კონკრეტული ოცნებები, მიზნები და ეს უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს, რადგან თუნდაც ჩემი თაობა რომ ახსენდება, ჩვენ ძალიან ესეთი ქაოტური შეხედულება ქონდა, ვინ უნდა ყოფილიყავით, რა უნდა გამოსულიყავით, თუნდაც პროფესიის სწავლობის დასწავლილი თავისუფლების თაობა. ხო, და ისიც არის ალბათ, რომ თუნდაც პედაგოგებიც, მაგალითად ჩემ დროს რამდენი პედაგოგი თუ იყო, რომელიც თქვათ აზროვნებას გვასწავლდა, დღეს უფრო გამრავალფეროვნდა თუნდაც სწავლების მეთოდები და ბავშვები თუნდაც ამ ონლაინ სივრცეში ძალიან ბევრი ინფორმაციას იღებენ და უკვე შეუძლიათ გადახარშონ ბევრი რამ და აი უფრო გლობალურად აზროვნებენ, ვიდრე თუნდაც ჩვენ დროს, მე ასე ვფიქრობ. სხვადასხვა ეტაპი გვაქვს განვითარების და ის რაც ჩვენს თავს ხდება, ჩვენთვის ხდება მართლა და ჩვენ ვართ ძალიან ხშირად ორი ძალის შეჯახების მომწრე. არის რეალურად ახალი თაობა მესამე ძალა? ნამდვილად არის და მე ვფიქრობ მათი ხელშეწყობით თუ მოგვეცემა ჩვენ იმედი, რომ თუნდაც ჩვენი ქვეყანა განვითარდეს იმ დონეზე, საითკენაც გვინდა რომ მიდიოდეს და თუნდაც აღნიშნავ იმ ფაქტს, გუშინ ჩემ შურთან მქონდა საუბარი და 16 წლის გოგონა Twitter-ზე იმდენად აქტიურია და ისეთ საინტერესო თემებზე წერს, რომ ითარგმნება ბრაზილიურ, რუსულ, ჩინურ ენებზე და ვრცელდება. ანუ დღეს ეს ბავშვები არიან მთელი მსოფლიოს წარმომადგენლები, ასე ვთქვათ, და მათი აზროვნება შესაბამისად ცდება ჩვენ სასხურებს და აზროვნებენ აბსოლუტურად განსხვავებულად. ამიტომაც მე ვფიქრობ, სწორედ აი მათი შესაძლებლობების, უნარების გამოყენებით ჩვენ შევძლებთ, რომ ჩვენი ქვეყანა თუნდაც გადავიყვანოთ უფრო სხვა ეტაპზე. რას ფიქრობ დაკარგულ თაობაზე? მე ძალიან ხშირად საუბრობ, ხედავთ იმისა, რომ ცდილობ მეგობრებთან ძალიან ჩამჭდა ფილოსოფიური თემები არ მქონდა სასაუბროდ, მაგრამ უამრავი თაობა სხვადასხვა კონტექსტში მოიხსენიებს თავს როგორც დაკარგულ თაობას. ძალიან ხშირად ხდება ისე, რომ ძალიან დიდი ენერგია, შემოქმედებითი ენერგია, ძალიან მერკანტილურ გაუგებარ გარემოებებს ებრძოლაში იხარჯება და შემოქმედებით პროცესი ნელდება ამით. ყველაზე მეტად რა გარემოება იძულებს ადამიანს იგრძნოს
თავი დაკარგულ თაობად და თუ გაქვს შემპირადად, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან რეალიზებული ადამიანი ხარ, თუ გაქვს შემპირადად განცდა, რომ ცხოვრების სხვადასხვა ეტაპებზე შენი პირადი პერსონალური ენერგია წავიდა ისეთი მოვლენებთან ბრძოლაში, რომელიც რეალურად აღიტოვებს გამოცდილებას. თული შეკითხვა კიდამდლად. ჩავხლართ ძალიან. ხო. დაკარგულ თაობასთან დაკავშირებით, მე ვფიქრობ, ძირითადი მიზეზი დაკარგული თაობებისა იყო სწორედ საზოგადოება, რომელიც დღემდე არ შეცვლილა. აი დღემდე ის საზოგადოებრივი, როგორც ახლა ხშირად ამბობენ, დამცირება, ბულინგი, არის იმდენად ხშირი, იმდენად საჯარო, იმდენად სანამ ჩაწერა დაიწყებოდა მოპატრიო შეგაწყვეტნა, ერთ-ერთი ძალიან ცნობილ შოუზე, სატელევიზიო შოუზე ვლაპარაკობდით, სადაც კასტინგის ჟიურის წევრები არც მეტი არც ნაკლები არ მოვერიდები ამ სიტყვას, მონაც კონკურსზე გამოსულ ადამიანებს ბუკვალურად ასაზიზღრებენ. დიახ, ანუ ეს კონკურსები, მას როდესაც ეს გადაცემები არის, ასე ვთქვათ, ასლი სხვა საერთაშორისო მსგავსი პროექტებისა, იქ არსად არ ხდება ადამიანების ასეთი დამცირება. ჩვენ ფაქტობრივად იმის გათვალისწინებით, რომ ვიცით მედიას რაზე გავლენა აქვს ადამიანებზე, ჩვენ ვასწავლით მშობლებს, მასწავლებლებს, ბავშვების გარშემო მყოფ ყველა ადამიანს, რომ შეიძლება ბავშვი დავჩაგროთ საშინელი სიტყვებით, უთხრათ როგორი უნიჭოა. აი ეს სხვათაშორის არის სწორედ იმ წინათაობის გამოძახილი, რომლებიც დღესაც, ну, ასე ვთქვათ, ავანგარდში არიან და შეიძლება ითქვას მთავარი მიზეზი, რამაც დაკარგა ეს თაობები. გემახსოვრებათ ახლა ჩვენს ბავშვობაში, მიუხედავად იმისა, მე ვფიქრობ, ჩემი წარმატება სწორედ იმან განაპირობა, რომ ჩემი მშობლები პირიქით ყოველთვის მახალისებდნენ ასო მეუბნებოდნენ, არა შენ შეგიძლია, არა უნდა იბრძოლო, უნდა გააკეთო. მაგრამ ძალიან ბევრი ჩემს საახლობლოს მშობლების მასწავლებლებიც ხშირად აი პირიქით მთავარი მათი ფუნქცია იყო აი ეს თაუნდაბლობის თანერგვა, რომ არა შენ მაგას მაინც ვერ გააკეთებ და შენ არ გამოგივა, რაც გარკვეულწილად უკვე ბულინგია და უკვე ზემოქმედება ადამიანის ფსიქოლოგიაზე. ასეთი ბავშვი ვერასოდეს ვერ მიაღწევს წარმატებას, ან თუ მიაღწევს წარმატებას, მას გულში უფრო ის ბოღმა და ბოროტება ექნება, ვიდრე ადამიანს, რომელიც სიყვარულში იზრდება. და ამას გარკვეულწილად თუნდაც ის ეპოქა, რომელიც გამოვიარეთ, განაპირობებდა, თუმცა აი დღესაც შეინიშნება ფაქტობრივად ეთერიდან მოგვიწოდებენ, რომ შეიძლება ბავშვები ასე დავჩაგროთ. მე ვფიქრობ, აი მე რომ მშობელი ვიყო, რომელიმე აუცილებლად ვჩივლებდი იმ შეურაცხყოფისთვის, რასაც ბავშვს აყენებენ და აი წარმოიდგინეთ, როგორი განცდა ექნება ბავშვს, რომელიც დაბრუნდება კონკურსიდან, რომელიც საჯაროდ გამოლანძღეს მთელი ქვეყნის დასანახად. როცა დღეს თანამედროვე მენეჯმენტში პირიქით ყველას ასწავლიან მენეჯერებს, რომ არ შეიძლება საჯაროდ საყვედურის თქმა თანამშრომელზე, რადგანაც ეს იმდენად ცუდად იმოქმედებს მასზე, რომ შეუძლებელია შემდეგში რაიმე კარგი დადებითი ნაყოფიერი შედეგი გამოიღოს. შეიძლება რაღაც კულტურული კონტექსტები ასე თუ ისე სადღაც კვეთს მაინც იურიდიულ კონტექსტებს და სამართლებრივ კონტექსტებს, ამასე სხვათაშორის ესეთი შემთხვევა მქონდა, ქსელურ მაღაზიაში შევედი, შევიძინე თევზის პროდუქტი და აღმოჩნდა გაფუჭებული და ძალიან მშვიდად, იგივე ქართული კულტურით დაუბრუნდა ყოველგვარი ხმაურის გარეშე, თანხა უნდა დაებრუნებინათ, არ დააბრუნეს თანხა და მეორე დღეს მაღაზიის მენეჯერმა მითხრა, რომ დღეს ვერ გაძლევთ თანხას, იმიტომ რომ ის იმ გოგოს ბრალი იყო გამყიდველის და თვითონ დაგიბრუნებს თანხას და მე ძალიან გაუბრაზდი ამაზე და უთხარი, რომ მე არ მაინტერესებს, ნუ ამცირებ თანამშრომელს ჩემს თვალწინ, იმიტომ რომ თქვენ ხართ მენეჯერი, ეს პროდუქცია, გაფუჭებული პროდუქცია გედოთ თქვენ მაღაზიაში, უბრალოდ სალაროში გავატარე და დავაპროექტე ოპერაციის ამბავი. მე ვიფიქრე, რომ უბრალოდ ამ ადამიანს შეუძლებელი ნორმად მიაჩნდეს, ფამილიარულად ჩამახედა ეგრევე სამზარეულოში და გამაგებინა, რომ ის გოგო იყო დამნაშავე და მას უნდა სადამშვიდო ღონისძიება. ის გოგოს ხათაშორის არ ხდება მაღაზიაში სალაროს და მე რა თქმა უნდა ფული არ გამოვარდი. ესეთი რაღაც გარკვეული ტიპის უკულტურობა, რომელიც აუცილებლად კვეთს მენეჯმენტის
საკითხებზე, რომელიც ძალიან ხშირად ხდება ყველგან აბსოლუტურად. დიახ, სამწუხარო ის არის, რომ აი მენეჯერებს და ეს შემხვედრია როგორც საჯარო სამსახურში, ასევე კერძო სექტორში. მენეჯერებს არ აქვს გათავისებული ის, რომ სწორედ ისინი არიან პასუხისმგებელნი, თუ კი მათი თანამშრომლები ვერ იქცევიან შესაბამისად. რადგანაც მენეჯერი, ანუ ხელმძღვანელი იმისთვის ქვია, რომ სწორედაც უნდა გააკონტროლო, მოახერხო, რომ ყველა თანამშრომელმა შესაბამისად იმუშაოს. მაგრამ სამწუხარო დღეისათვის მაინც ეს პასუხისმგებლობა ნაკლებად აქვთ აღებული და შეიძლება იმის რაც არის, რომ მათი ტოპ მენეჯმენტიც არ იღებს გარკვეულ პასუხისმგებლობას მათზე. ძალიან ხშირად სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული სტუმრები აღნიშნავენ, ალბათ შეიძლება ხა ბათუმის პარამეტრებით საუბრობ მე, მაგრამ მაიცოდი ქართული პარამეტრებით რო ავიღოთ, ამბობენ, რომ პრაქტიკულად მენეჯმენტი არ არსებობს, მაგრამ საქმე მიდის. რის ხარჯზე ხდება ეს? სხვადასხვა თანამდებებზე იყავი, ახლა პირს კერძო სექტორში ხარ, ძალიან აქტიური შეხება გაქვს პრაქტიკულად, რაც გიცნობ და გიცნობ დიდი ხანია და მეგობრობ დიდი ხანია შენთან. ესეთი სავსეა შენი ცხოვრება კომუნიკაციით, რას ფიქრობ რა, როგორ მუშაობს ეს ყველაფერი მაშინ, როდესაც თუნდაც ახლა ფაქტი მოგიყევი, რომელიც არის ძალიან არასასიამოვნო. მე არ დამოვიწყდება არასდროს ჩემი ცხოვრების მეგობრის ნათქვამი, რომ ზუსტად მე ვერ ჩავწვდი ქართული ბიზნესის პრინციპებს, მაგრამ ის მუშაობს. მუშაობს ალბათ თუ კარგად, ხო? Ну, ხშირად ბიზნესის წარმატება პროდუქტის მოთხოვნაზეც არის დამოკიდებული. ანუ თუ დიდია მოთხოვნა, ასე ვთქვათ, მაინც იყიდება. დღეს ყველა საუბრობთ, რომ მომსახურების სფეროში არ არის კარგი მდგომარეობა, მაგრამ გარემო, თუნდაც ადამიანებთან ურთიერთობები გვაიძულებს, რომ წავიდეთ ამა თუ იმ რესტორანში. და ანუ ასე ვთქვათ, თითქმის ყველა რესტორანს დღეს მაინც აქვს დაკვეთა. მიუხედავად იმისა, რომ მე მქონია შემთხვევები, გაფუჭებული, აი კარტოფილი მოუტანია ეს უფრასთან. Ну, საათის ფურცლებს ხო ძირითადად არ უყურებენ. გაფუჭებული არის თუ არ არის, ესე მოგართმევენ ხოლმე, ხო? მაგრამ მაინც ჩვენ დავდივართ, რადგანაც იმ რესტორანშიც ჩვენ საკვებისთვის ნაკლებად მივდივართ, მივდივართ ურთიერთობისთვის, ხო? ის რესტორანი ყიდის გარემოს, აი კომფორტს კომბინირებულად ყველაფერს, ხო? ხო, რისთვისაც მიდიხარ და არ მიდიხარ, თუნდაც საშაურმეში და მიდიხარ რესტორანში, ანუ იმიტომ რომ შიმშილი კი არ გაიძულოს, თქვა ეს ურთიერთობა ადამიანებთან გაძლევს სურვილს, რომ წახვიდე და კომფორტულად საცხოვრს დასწრდეთ უფრო საურთიერთოდ. და მიდის სწორედ აი მოთხოვნაზე დაფუძნებით, რომ მაინც იყიდება ეს ყველაფერი. და კიდევ რა თქმა უნდა დამოკიდებული არის პასუხისმგებლიან ადამიანებზე. შეიძლება მენეჯერი იყოს, რა თქმა უნდა ყველას არ ეხება, ხა განზოგადებულად საუბრობ, მაგრამ მენეჯერი იყოს უპასუხისმგებლო, მაგრამ აუცილებლად თანამშრომლებში აღმოჩნდება რამდენიმე ადამიანი მაინც, რომლის მოწოდება რომ კარგად იმუშაოს და იმდენად პასუხისმგებლიანია, რომ მიუხედავად იმისა, რომ დემოტივირება ხდებოდა შეიძლება იმ ხელფასით, იცით, ხა გამყიდველებს როგორი ხელფასი აქვთ, ხო, თუნდაც მიტანებს თუ სხვებს, მაგრამ მაინც ისინი თავიანთ ფუნქციას ასრულებენ. და მე ვფიქრობ, რომ აი ადამიანებს უყოფ ორ კატეგორიად. არიან ადამიანები მუთაქები, რომლებიც სადაც არ უნდა იყვნენ, რა თანამდებობაზეც არ უნდა იყვნენ, ისინი საქმეს არ გააკეთებენ. და არიან ადამიანები, რომლებიც აი მართლაც ყველაზე დაბალი სტატუსითაც საქმეს გააკეთებენ, საქმეს რას გულწრფობს, სიკეთეს გააკეთებენ. თავიანთ ფუნქციას შეასრულებენ ისე, როგორც უნდა შეასრულონ. ვის უნდა საქართველოში პოლიტიკაში ყოფნა? ადამიანთა გუნდი, რომელიც, მოდი ახალგაზრდა ადამიანები ავიღოთ, ადამიანთა გუნდი, რომელსაც აქვს სურვილი, ვინ არიან ეს ადამიანები? შენი აზრით, რას ფიქრობ? აქაც ალბათ ორი კატეგორია. ერთი არის სამწუხარო, ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, წარუმატებელი ადამიანი, რომელიც თავის ფუნქციას ვერ პოულობს სხვადასხვა სამსახურებში. მაგრამ აქვს ამბიციები. აქვს ამბიციები და რატომღაც ჩვენთან პოლიტიკას უყურებენ, როგორც მარტივ გამოსავალს. ალბათ ეს განაპირობა შექმნილმა სიტუაციამაც, რაც წლების, ათეულობით წლების განმავლობაში მოდის, რომ
როგორც ეყანა აღნიშნა, შეიძლება 50 ადამიანში მუშაობდეს 5 და ის იყოს მთავარი გამწევი ძალა. დანარჩენები უბრალოდ იღებენ პენსიას. და აი ეს ადამიანები ფიქრობენ, რომ თუ შეიძლება მაღალი თანამდებობის პირი იყოს, უმაღლეს განათლების არ მქონე, სხვა და გამოცდილების არ მქონე ადამიანი, რატო არ შეიძლება ვიყო მეც? ანუ შესაბამისად იქმნება ამბიცია. Ai mzgaus ambițias, verdainahau, America și tu asta au lider, de ce studente și mzgaus ambiția, ubraut, ariho, dar ganeți isini picrobnind, amaticodnindrom, mat cariera, sunt la conoda logicuri ca nu-i tareba, unde da e zgoragat. Siredit, șemdec, ercelica, ci dați în aura bolii, poșem de gata, sunt pos, hoada, suarang și da, bolos, ragat, etap, zemiehția, im sau ținembo opoziției. Ai ce tan? Ეს ლოგიკა აბსოლუტურად დარღვეულია და შესაბამისად იმან თუნდაც ბავშვებსაც უჩნდებათ ამბიცია, რომ ის თუ შეიძლება იყოს მინისტრი, რატო არ შეიძლება ვიყო მე? ან ის თუ შეიძლება იყოს დეპუტატი თუ პარლამენტარი, რატომაც არ უნდა ვიყო მე? Da. Da, მარტივი. Არიან მეორე ადამიანები, დიახ, ხო, მარტივი გზა, ასე ვთქვათ, კოორდინატორობიდან რაც მე მაგალითად, ну, არის უნარები, რაც შეიძლება გააკეთო, არის რაც არ შეიძლება. აი მე მაგალითად რაღაც საქმეს ვერ გავაკეთო, უბრალოდ არ მაქვს ამის უნარი. ხო? მაგრამ არიან ადამიანები, რომლებსაც უნდათ გლობალური ცვლილებები განახორციელონ და იგივე ახალგაზრდები, რომლებიც ხედავენ, რომ განათლების სისტემაში ისე სწორად არ მიდის საქმე და როგორც საჭიროა, ისინი ფიქრობენ, რომ იქნება ჩვენ ეს ახალგაზრდები, რომლებსაც გვაქვს საერთაშორისო განათლება, რომლებსაც გვაქვს საერთაშორისო კავშირები, მე მაინც ფიქრობ, რაც უფრო ფართოა კავშირები, რაც უფრო მეტ ადამიანს იცნობს ახალგაზრდა, მით უფრო იზრდება მისი თვალსაწიერი. თუნდაც ის გამოხმაურებები, რომელიც ჩემ შვილს აქვს და თუნდაც აი მისი თითოული story, როგორც ეძახიან ამბავი, რომელსაც აქვს ათასობით გაზიარებები და ეს თარგმანები, ის რა თქმა უნდა კითხულობს გამოხმაურებებს, კრიტიკას და იმის მიხედვით აზროვნებს. ანუ უსმენს ძალიან ბევრ ადამიანს, თან არამხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიოს მასშტაბით და კარგი ის არის, რომ ეს ბავშვები არიან უფრო ღია, ამტანები, კრიტიკული აზრის მიმართ. მაგალითად, ჩემი შვილის ამბავს გავიხსენებ, როდესაც მან კონკურსში მიიღო მონაწილეობა და დაწერა სტატია, რატომ ევროპა, სადაც ამერიკის სკოლას, ქართულ სკოლებს ადარებდა და სადაც ამბობდა, რომ ნიშნებს, რატო აქცევს ყურადღებას, ან თუნდაც აი სხვადასხვა ისეთ ფასეულობებზე გაამახვილა ყურადღება, რაც აყალიბებს თანამედროვე საზოგადოებას. ძალიან დიდი კრიტიკა მოყვა მის ამ სტატიას. Იყო რა თქმა უნდა დადებითი შეფასებები, მაგრამ ჩემი შვილი გახდა ბულინგის მსხვერპლი. Ну, ჩემი შვილი და რა თქმა უნდა მეც. Ამ სტატი ვიცოდი, ну, ხა საზოგადოებას კარგად ვიცნობ და ფიქრობდი, გამოგვეკვეყნებინა თუ არა. სხვათაშორის გაზეთის რედაქტორთანაც ბევრი ვისაუბრეთ იმაზე, ღირდა თუ არა ამის საჯარო ჩვენება. Მაგრამ წარმოვიდგინე, თუ დღეს ჩემი შვილი დაინახავს, რომ კრიტიკას თავი არიდოს, ცენზურის ქვეშ ცხოვროს, საკუთარი აზრი არ გამოთქვას, მაშინ როგორი გაიზრდება ის? გამოდის, რომ ისო ბუნდებით კომუნიზმისკენ, სადაც საბჭოთა კავშირის დროს იცის, რომ გამოხატოს თავისუფლება ეკონომიკა, ხო? Და ჩვენ გადავწყვეტთ და რა თქმა უნდა მივიღეთ, მაგრამ რა თქმა უნდა თითოეული სიტყვა დედაშვილმა ძალიან განვიცადეთ, როდესაც გლანძღავდნენ, მაგრამ მე გამიხარდა ის, რომ ასე ვთქვათ, ამტანობა ამ კრიტიკული აზრისა და სწორად დახარისხება, რომ ეს ადამიანი ასე აზროვნებს, შესაბამისად დაინახა სხვა რა და არა ის, რაც მე ვუთხარი თუ ჩვენ. ამიტომაც მას აქვს უფლება საკუთარი აზრი გამოთქვას და ის არ არის ჩვენი მტერი. Da, ar da uțchia ce am șuns rosa, hel da goarim, stau în mahsore, brogurț. Iți am hoda. Am at sa ma gheros ca da uțchia. E sa araus, tana metrove, tana obas, e sa alian beurs, nici nu o să merg pe cărău. Așa numai, are în
რომ უპასუხო კითხვას, ძალიან ადამიანები რომლებიც ფიქრობენ, რომ მარტივია პოლიტიკაში მოსვლა და ადვილად გასდით ზოგიერთებს, ძალიან ადამიანები რომლებსაც უნდათ გლობალური ცვლილებები და ფიქრობენ, რომ შეუძლიათ ამას გაკეთება. ჩვენ საზოგადოების ყველაზე მანკიერი მხარე რა არის, რა ფიქრობთ? მხარეები რა არის, რა ფიქრობთ? სხვის აზრზე დამოკიდებულება, თუმცა ეს ყველგან არის აბსოლუტურად. შეიძლება მსმენელმა ვერ გაიგოს და ერთგვარად მოეჩვენოს, რომ საკუთარი იდეები, საკუთარი თეორიების წინააღმდეგ მიდიხარ, როდესაც ამბობს სხვის აზრზე აქცენტის გაკეთება. სიამდვილეში არის რაღაც კონკრეტული პერსონალური ემოციები, რომელიც არის შენი და სწორედაც აქცენტი შენს თავზე უნდა გააკეთო. ხაზი გაუსვი ამას. სხვისი აზრის გათვალისწინება, შიში სხვისი აზრის მიმართ. რას ფიქრობს? უფრო პეი. შიში საზოგადოების მიმართ. რა სიტყვის სხვა? რა სიტყვის, აი. ეს არის ალბათ ყველაზე კეთრად გამოხატული მანტიარი მხარე. ბავშვობიდან მივხვდი იმისა, რომ ეხა კი, კარგი ნიშნები მყავდა ყოველთვის, მაგრამ ვერ ვიტყვი, რომ მართლა ყველაფერს ვიზეპირებდი. იოლ გამოსავლებს მეც ვეძებდი და არ მიყვეს, რომ ჩემი შვილი იგივეს აკეთებს და მე მაინც ფიქრობ, რომ აი ნიშნებს მართლა არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ჩვენს შემდეგ განვითარებაში და თუნდაც იმ პერიოდში, როდესაც გვიწერენ, მაგრამ ან ჩემი იმიჯი იყო ყოველთვის როგორი, რომ აი თანამდებობის პირი, რაღაცა მენეჯერი ისეს და შემდეგ უცებ, რომ მომაფიქრდა მურაბების წარმოება. ბევრისგან მივიღე რა მურაბები, გოგო გაგიჟდი. ანუ ხო, ფიქრობენ, რომ აი ეს იმიჯი დაირღვევა იმით, რომ მურაბებს ხარშავ სახლში და აი რატო ილახავ იმიჯს, ანუ რატომღაც ფიქრობენ, რომ აი ეს კარიერული წინსვლა შეუსაბამობაშია თუნდაც სამზარეულოში ტრიალთან და ბევრ რაღაცასთან. ანუ საზოგადოებას უნდა დაგინახოს ისეთი, როგორც მას უნდა დაგინახოს და ბევრ რაღაცას ადამიანურ რამეს ვერ იღებს. ვერაფრით ვერ დავიჯერებ, რომ ამდენი პროექტის ფარგლებში მოძრაობ. ცხოვრობდი 2 წელი ამერიკაში, არ მხოლოდ ამერიკაში. სულ განათლების მიმართულებით ეხლაც კი სწავლობ, რამდენადაც ვიცი. სტოკჰოლმის ეკონომიკის სკოლაში. დიახ, დიახ, ვერაფრით ვერ დავიჯერებ, რომ არ ქონდა შანსი, ან არ შეგეძლო, რომ დარჩენიყავი. უცხოეთში, იმიტომ რომ ახლა რატო გავავლე ეს პარალელი, ამასაც ერთ-ერთ სამოქალაქო აქტივის შევხვდი, ძალიან პატიოსან ადამიანს, პატიოსანც ცელოსტიკული სიტყვა, მაგრამ ძალიან სუფთა ადამიანს. და მითხრა ისეთ რაღაც, რომ ვისხედით და ვსაუბრობდით, რომ ჩემზე ძალიან ახალგაზრდა ბავშვია, მართლა ესე ვთქვათ, ჩემთან შედარებით, და რომ ვსაუბრობდით, მითხრა, რომ აი როგორც კი მივხვდები, რომ იდეა აღარ არსებობს, ნუ ერთადერთი რასაც ხედავ, აუცილებლად წავალ ქვეყნიდან. ეს არის ძალიან ისეთი საინტერესო იმპულსით ბავშვი, ახალგაზრდა აქტივისტი, რომელიც შრომით უფლებებზე მუშაობს და ძალიან საინტერესო ადამიანია, მართლა ძალიან განათლებული ადამიანია. სხვადასხვა ეტაპზე ასევე ვერ დავიჯერებ, რომ ადამიანს არ ქონდეს გარკვეული ტიპის იმედგაცრუებები. რა გაბრუნებს ისე უკან შენს სამშობლოში? ბანალური იქნება, მაგრამ ალბათ ქვეყნის სიყვარული და თუნდაც როდესაც ის მაქვს გათავისებული, როდესაც სხვა ქვეყანაში ვარ. იქ მე მაფასებენ, რა თქმა უნდა, როგორც ნათიას, მაგრამ ასევე როგორც ქართველს, ანუ იმ კულტურის მატარებელს, რაც მე მომყვება. და მე ასეთი ვარ, იმიტომ რომ ვარ ქართველი. თუნდაც ასეთი ამტანი გარემოს მიმართ. და მეც ხშირად მიფიქრია და გარკვეული ასე ვთქვათ თავშესაფარია თითქოს ადამიანისთვის, როცა იცის, რომ გასაქცევი აქვს, მაგრამ მე ყოველთვის უდგები ასე. ბევრი რთული საქმეც ამიღია, იმიტომ რომ მიფიქრია, თუ ვერ შევძელი, ესე იგი სუსტი ვარ. მე ვფიქრობ, რომ მე უნდა შევძლო ამას გაკეთებ. მე უნდა გადავლახო ის იმედგაცრუებები,
Sărăt imit am ram tundat sama galitov e o, cer ce mi șuilistuiz, ce mi uchlistuiz, da mamistuiz, cmiz, cmebistuiz, distuiz, dar nu, oelastuiz, vin cems irguli variz, da. Alba dupro es, mudemivad ma bruneps, cems kvaka nași, da oeltuiz ma pikreps, roi me, მე თუ წავედი, შენ თუ წახვედი და ყველა წავიდა ამ ქვეყნიდან, რაღა დარჩება. Აი მაგალითად, ეხა ლატვიაში ვსწავლობ და მოსახლეობა არის 2 მილიონ ნახევარი. Ანუ ყველა გარბის ამ ქვეყნიდან. Ну, ცივი ქვეყანა გასაგებია კლიმატურად, მაგრამ ანუ გაჩერება მართლა აღარავის უნდა. Da, საქართველოშიც ასე რომ მოხდეს, მაშინ ვინ გადარჩება და რა გავიქნებით. Მე ვფიქრობ, ერთეული ადამიანების ხარჯზე, სწორედ ისეთების თუნდაც, როგორც ჩვენ ვართ, ჩვენზე ძლიერების ხარჯზე, ქართველმა ერმა გადაიტანა ამდენი პრობლემა და უბედურება, რაც ჰქონია და მოვიდა დღემდე და კიდე უფრო მეც მივახწევთ, მაინც ასე მგონია და რაღაც გარკვეული patriotismi, am creu albat cu amuzare, am mutmivat, ჩვენი ქვეყნისთვის ვიზრუნ. Tundat, impatara sa kmit, romel sa swaget. Tundat, murabebit natiaska. Oblut, sa interesuari isrum, ne vervit, cu rota, ne xirat, va cuta bieset pact, smagram. Ne harom, mi-u cuat, șeni, bașo, biden, schaura, biset, apep, scual, deocual. Sacmă o să interesă perioada ce a bari gipa și maxos. Am ieșit de gipa, am din mecue ca nașchide. Ești hoaric să șentui, ertrti să hai problema, tromelit să hai zgișli sam gare moși. Tromelit za lia și la ce mi toalit ca un tarbar monstre. Rodisat magalitet calculul de pe stihalu ca ux adamientan. Da, Uite, bine, Adamiez are smisra poziției din sau, pentru că mi-e rom arakșe să vă mi-e canat leba. E mi-e rom realură, dar, uite, mi-e arasu sa arda ma uite, mama, pe teha, ca itua, ca mi-e grzel, da, ertha, mi-e ca o lecție, ze da, pagața i se mobilize ba gauk ete, ca itua, rom, uite, da, hoti studenti meci, da, lecție, ze da, ca itha, dilitrot gebit, tu ați nobiere, rom, ce horeba mogi să-ți erthel, da, rom, Kven, auzilebat unda daiçot dila, minimum in psihologiuri confortit, rom ak etevdet is imas rats kihuart. Da, me mihtiru am kithos agarda usma, me mihtiru auzilebat atunga tgamu mi vita ise, rom gaiges kithua, da čem stvalci nečda uzdahuti adamieni, rom esat skonda sruliat sasu carkotili toalebi. Ეს ხო შიში, ან მიხვდირო რაღაც გამომივიდა იმ წუთში რომ გამეგები, გაეგოთ რა ვკითხე. Და პირველად მოუწიათ დაფიქრება და მე მაშინ მივხვდი რომ გარკვეული ტიპის განათლება შეიძლება იქცეს დამაპყოლებლად, იმიტომ რომ მე ის ბავშვები რეალურად შევაშინე. Იქივე კითხვა შეიძლება ითქვას მეს უსვამ ხოლმე ჩემ სტუდენტებს, ოდნავ განსხვავებით, აქვთ თუ არა ოცნებები. Აი თუ არა საიდან წამოვედით, ხო, აი აღნიშნე რომ მე იმიტომ ვთქვი რა სხვისი აზრი ჩვენ ვართ საზოგადოება ალბათ რომელიც აბსოლუტურად სხვისი აზრით მოძრაობს და შენ შეუძლებელია ნიღაბით იყო კეთილი. ასე ჩემ მეგობარი ანა შამილაძე მეუბნებოდა ერთ-ერთ ლექციას დაესწრო და ძალიან აღფრთოვანებული მოვიდა და ყველაზე კეთილი ნიღაბიც კი ძალიან ბოროტია. Ჩვენ ხო რეალურად არ ვფიქრობთ რა გვინდა. ჩვენ ხა ძალიან პერსონალურად ზოგადად ვთქვი. აი ეს პრობლემა რომ ჩვენ და როდესაც ჩვენ ადამიანები რომელიც გარკვეული ხარისხის განათლებით მიდიხარ და ესაუბრები ადამიანებს მეტნაკლებად სწორი პოზიციიდან და ეს მათთვის არის სრულიად გაუგებარი. Მე არ შემიძლია ასევე არ ვთქვა მახსოვს შენი ცხოვრების ერთ-ერთი საკმაოდ რთული პერიოდი როდესაც ძალიან მოჭარბებული აბსოლუტურად ლოგიკური პროტესტი ჰქონდა მეგობრების მიმართ რომლებიც ცოტა სხვანაირები შემოგრჩნენ ხელში. Ai fost rasuca și de bătut. Care moe bebe mi-a picrat sliana, dar mi-a nevsta. Da, uite că palbati mitrom. Pune brivi am conie iz gans, dar azi se ha. Sau brobdita, storet, es imidži, ogori imidži, ca magalismul. Ai,
Tundat imit am rom var Europis culturis parlamentis cevri nu Americis gasul. Ne hasiu șeni ar ce mă utvale imit o rog. Anu, m-am zalien beuri status. Nu m-a cior se hla da me ma da sa kartuelos da Azia da Afrikis sa vajro palatis cevri cuar, bordis cevri. Da, anu, e status e bi vinaitan max. Mkona, șem tăvăr, sam sa hursu e zebdi, da, ce ma ahlobel ma, și m-am tăvăză, kide verti status. Da, ce rad, mețrina, vei fikre, dam țino, da, rad, ganaț nu e status e bunem privia, harim, organizații, euri, da, rad, sa schdome bia, nu e gipina se ben ceasul, sravat, sravat, ma gram, vei zebdi, a ne zgaureba, sam sa hurs. Da, și m-am tăvăză status. Ce mețrina, ma gram, și am tăvăză, da, pikrti, anu, am adamia nebis, tu al și mi-am undat, eu costor ta setia, status e, ca și mort, muli, da, is. Obivateli, cum ai spus, sunt sahuri, helfasiani, ara ce mi se cade. Da, mă picro brohoanu, care mă bebe din sahuri. Dacă te poziția zi, da, mi-ai da, mi-ai spus, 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 კლებად რატომ ხაც ფიქრობენ რომ ეს პერსპექტივა ნაკლებად აქვს რაღაც გააკეთონ და გაოცებული ვიყავი სხვათა შორის ახლა მყავს მარკეტინგის კურსი ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში სადაც ყველამ დაასახელა რომ მე მინდა მქონდეს ჩემი საკუთარი ბიზნესი ამას ამბობენ ჰარვარდის სტუდენტებზე რომ ისინი ვიღაცისთვის კი არ იმუშავებენ არამედ მათთვის იმუშავებს სხვა ისინი არიან მომავალ დამფუძნებლები და ცნობილი ბიზნესმენები და ასე შემდეგ და ისე გამიხარდა რომ თუ კი ჩვენ საზოგადოებამდე ეკონომიკა მოახერხა ის რომ ბავშვებს აქვთ სურვილი თავიანთი ბიზნესი თუნდაც მცირე შექმნან და რაღაც გააკეთონ ეს უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს da, mă picrăm rău, cu aș perspectivă. Vine recentul să cântele bule cartofi. Vii sute de obicei cântele bule cartofi. Și câte ceam tălul are irtia de mine. Să te știi, mă interesează. Mereți întâlnim. Să te știi, să interesează istorul. Cântele bule a priori nișnau să cuie pozitiv Europa. Să mi-aș fi picrăm. Ce în schiță să cuie etapze. Gereu da, xome, canatle bulsa, da, armate bulsa, da, ragatza, casa toalisti ne bela da mi-e nepșoare, sa vedeti cau toate tuiele. Vinari centuri, canatle buli cartuiele. Talian beuri, am acțiori talian beuri, ce am să așchobloși. Mai întâi stau și eu să așchel, da, guare, sau bars, magram. A cât arien, da, mi-e nevromle, talian canatle bulebi, da, ce uzliete, canatle pasacme, da, acțion. Arian Adamiane, birom, nu s-a ce izlipa talian, gargi ganatle ba condet, tak meși se țliere biveri. Și atanu, ganatle bula Adamian, s-a avut ambiția, roma uțile bula, ticos manager. Da, martos, didi sakme. Mașin rode s-a manager, uproshua unare bicirteba, ganatle bis migma. Da, dres, hoata șoris, s-a sut cu taudarirea de a ne sunteli teorie pe management, da, sau probe nimeni rom. Ana e ganat leba, od cu atrem zonel pe arcir de ba, mașe uzlie, zgola pe tun, tanam șomle, bita nehinele se șecribos, tavari aris emoțiuri intelect. Ramdena ce uzlie, adamene, bita nurtier top. Da, tu da, cu debit, cu un schore bașit, nu, cu un zviace, sau că te sot cam obitisez, Adamian e bis martuis, tu ești anu, sakamis, că te bis tu ești emoțiuri, intelect, intuiția, stina, snobas, unars, și apaso, Adamian e bis rogor e urtierto, amas, gadam, scot imnișune lobaus. Da, tu manager e bis anu, საკუთარ თავში ჩაიხედავენ, ალბათ აუცილებლად აღმოაჩენენ, რომ შეიძლება წახალისებთ, ანუ მენეჯერს, რომელსაც საერთოდ არ შეეძლოს
არ ქონდა ცოდნა გარკვეული მიმართულებით, მას შეუძლია მართოს ადამიანები, რომლებიც არიან ცოდნენ და აი ეს აცდენა გვაქვს ხოლმე, რომ განათლება როცა გავს, რომელსაც ფიქრობენ, რომ აუცილებლად უნდა იყოს ხელმძღვანელი პირი. Mașinoțe, chemtoanele sunt schwaunare, bicirteba, dar ce e tan tan sakartul, ce e tan tan perivicit? Da, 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 Prodă să cineva concretul dacăți ideea, lazeți cu acțiune oreba. Tu am idei și tu ce în arul artă mămți pe bule, bi ce ni proiecția au țebă câteba probleme și am ce în vițul eu probleme ps, rom am probleme pe stros mi vire, tu mi vire cu somă, bi te gan vitardet. Mă după ce îți trebuie să mă stis. Rari și gamoțoiva, rari în tavari gamoțoiva și în schoreba și ras it hos și în ganț horeba tres. Uite, romem maxos, scade scoa etape. S-ar putea să alin sa intereso momente, iar odisat cuen, guica schoreba și scade scoa etape, scade la hua, sirtule, bici, nașem, kebi, te sari piradi, hasiati sirtule, bi sari, s-a zgo dobri, hasiati sirtule, bi sari, scade scoa contexti sirtule, bi. Da, miuhe de oto, mi s-arom, am sirtule, și cuen, zalin din energie, scargaut. Tu, როგორც 90-იანების საშინელებათა ფილმში ბოლოს ფერები ჩნდებოდა. Თუ ეს ფერები გამოჩნდა, ჩვენ საოცარ კმაყოფილებას განვიცდით გამოცდილებისას და აი ნარკომანები ხვდებით გამოცდილებაზე. Ეს არის ძალიან სასიამოვნო და ფიქრობდი რომ რა ფენომენია ეს გამოცდილება, როდესაც ადამიანის არსი არის გააცნობიეროს, შეიმეცნოს, გამრავლება არ ნიშნავს შემეცნებას. Poți să scenarii pe ce se tu ადამიანის ფუნქცია შეიმეცნოს. Აი ეს შემეცნებას რა სითხო შენგან ახლა ცხოვრება. Თავარია კონდეს შემეცნების უნარი. Აუცილებელი. რადგანაც ყველა პერიოდი რომელსაც გადალახავს, რაღაცის მომტანი უნდა იყოს. Აი ჭკუის სასწავლებლად მაინც. Რადგანაც ადამიანი თუ თვითონ არ შეეჯახება იმ პრობლემებს, რაც უნდა წეღან ახსენენ, შეუძლებელია სხვის მაგალითზე ისწავლო. Შენგან ცხოვრება მიუხედავად იმისა, რომ de ortchel imagei mele sau as carieristă feministă, mă picrob ce mi tăvar danișul ne bate scăurba și arisii strom ce mi șuili cos bednieri anu, mă ce mi tăvus prirom, mă tu vikne bic arki deda mă ughle șuili, mama ce mi tuis, ce mi zmi tuis da da se șemde că mă ce vasulep ce misias romelit să mă scăurba și გარდა იმ კარიერული წინსვლებისა, რადგანაც ეს ყველაფერი, რაც ცხოვრებაში გამომიცდია, ყოფილა თუნდა ჩემი შვილისთვის, დღეს არის ჩემი არაჩვეულებრივი მეუღლისთვის და კიდევ ჩვენი მომავალი შვილისთვის და შვილებისთვის თუ ასე შემდეგ და მაინც მე ვფიქრობ აი ეს ხშირად უკითხავთ, რომ აი კარიერა უფრო მნიშვნელოვანია ქალისთვის თუ ოჯახი, ეს ბანალური კითხვა კიდეც ყველგან. Მე მაინც ვფიქრობ, რომ ქალი unde ai fost gerdeta, radgans, ai dedis instinctii, gamozraueps, și întundat să-i... Da, aghiero să gerdeta, exact. Urtier tobe, pșitski, da, s-a zugat de basta, urtier tobe, pșitski. Mi-o hoti, mi s-a rog. Trebuie să-ți verba herhept cu acem șultan, mudemiuat, uprometi dro, da, o harjo vidre, dresar, s-a magram tundat, zis, da, hevar tu erti sati, rapt, intens. Vihreb, da, ise mi-harie, roze, carcat, vidi, scola feri. Adică, n-aș fi întulat ce mișul în harie, ise vă rog, scola de das, idealul în gonie, mă gram. Mai spui, hrobron, arvart sub dideta. S-a interesat, ar instrum, e treliam, trebuie să mă zinze, ar instrasat, rat și aici le baro teoriul la Twitch, sodet, mă gram, ce vi meți, mă gavicot, ce vi crțunot. Eschide absolutul ăsta, am opit. Da, e ca un picrob de, atunci când dialogistul s-a mișcat,
გამოცდილება მართლა უნიშნელოვანი სირამ არის. მთავარია ამ გამოცდილების პერიოდში არ ქონდეს ადამიანს გადაჭარბებული შიში, იმიტომ რომ გამოცდილების პროცესში შიშმა შეიძლება დაგაშვებინოს მხოლოდ შეცდომა. რაც სხვათა შორის გამოცდილებას აბრკოლებს მე. მე და მთავარია ტრავმა არ დატოვოს შიში ისეთი როგორც წარმატებები და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოს საინტერესო საუბრისთვის და უბრალოდ გადაცემის მიწურვის მინდა გითხრა რომ გისურვო რომ არაფრის არასოდეს არ გეშინოდეს იმიტომ რომ დარწმუნდება ყველაფერი გამოგივა აბსოლუტურად შიშ შეუძლია მხოლოდ დაგაშვებინოს შეცდომა მე ამაში დავრწმუნდი ადამიანს გეთანხმები და მე ვფიქრობ შეიძლება ჩვენ ნახლობლები ვართ და მე ყოველთვის თუნდაც არ მეშინია რაღაცებს იმიტომ რომ შენ მყავ ხარ мама მყავს მეუღლე თუნდაც ლილე როცა მყავს გვერდით მაგრამ აი ასეთი ძლიერი ადამიანები სტიმული უნდა იყოს სხვებისთვისაც თუნდაც როდესაც გადაცემას უყურებენ და თუნდაც ამ საინტერესო თემებზე საუბარს უსმენენ რომელიც გონებას უხსნის და დააფიქრებს ადამიანს ჩემი თითოეული ლექცია არ არის თეორიის ასე ვთქვათ მიწოდება სტუდენტებისთვის, არამედ მინდა რომ დაფიქრნენ, იაზრონ და დასკვნები თავად გააკეთონ. და ამის საშუალება შენი გადაცემა რომ იცლება, ეს უკვე ძალიან დიდი საქმეა და მადლობა შენ. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებები ნათ. მადლობა.